ახლა კი ისევ ქუთაისი და ისევ პირდაპირ ჩართვა. უმრავლესობის წევრი რესპუბლიკური პარტიიდან დეპუტატი თამარ კორძაია პირდაპირ ეთერში გვერდება ქუთაისიდან. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო თამარ, რამდენიმე წუთის წამის წინ გოგი თოფაძემ კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ თინა ხიდაშელმა გააყალბა საგარეჯოს შუალედური არჩევნები. ის რესპუბლიკური პარტიის წევრებს, კონკრეტულად კი ძმე ბერძენიშვილებს საკმაოდ კრიტიკულად იხსენიებს. რა პასუხს გასცემდით მის ახლანდელ განცხადებებს? მან მურვანყრუსაც კი შეადარა ძმები ბერძენიშვილები. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მაგრამ სანამ თქვენს კითხვებს გავცემ პასუხს, მე მინდა დავაზუსტო, იმიტომ რომ ვისმენდი თქვენს ანონსსაც და თქვენ ანონსში თქვით, რომ ეს არის დაპირისპირება რესპუბლიკურ პარტიასა და მრეწველთა პარტიას შორის და მე მინდა რომ კატეგორიულად უარყო ეს დაპირისპირება, იმიტომ რომ რეალურად დაპირისპირება არის გოგი თოფაძესა და კოალიციას შორის, გოგი თოფაძესა და საქართველოს მთავრობას შორის, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. რატომ არის ეს ასე, ამას ახლავე გახსენებთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ ბატონი გოგის განცხადებებიც არის წინააღმდეგობრივი და მთელი ეთერი, რომელთაც ის შეეხო ძმებ მერძენიშვილებს, თინა ხიდაშელს, ეძღვნებოდა იმას, რომ მას გადაეფარა ის ძირითადი თემა და მიეჩქმალა ის თემა, რაზე სწორედ რომ რესპუბლიკელები საუბრობს. ჩვენ ხას უსვამთ იმას, რომ მისი სტრატეგია სწორედ რომ ანტისახელმწიფოებრივია. რაში გამოიხატება ეს? გამოიხატება იმაში, რომ ის დღეს უარყოფს ის მიერვე ხელმოწერილ დეკლარაციას, სადაც ცალსახად გვიწერია მესამე პუნქტში და შემიძლია გავაკეთო ამ პუნქტის წიტირება, რომელსაც მას აქვს ნამდვილად ხელი მოწერილი, იმიტომ რომ კოალიცია როდესაც შეიქმნა, წერია რომ კოალიციის მიზანია თურქეთის ხელისუფლებაში მოვა უზრუნველყოს ქვეყნის უსაფრთხოება და გააღრმავოს ევროკავშირსა და ნატოსთან შორის ინტეგრაცია. და როდესაც ის საუბრობს პირდაპირ ეთერში, რომ საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა, ის დარტყმის წინაშე აყენებს სწორედაც რომ კოალიცია ის მიერ დღეს უკვე ხელისუფლებაში მყოფი კოალიციის მიერ გაცხადებულ სახელმწიფოებრივ ინტერესებს. შესაბამისად, როდესაც ის აკრიტიკებს თავდაცვის მინისტრს, რომელსაც სწორედ ეს მისია აკისრია, რომელსაც ხელი მოაწერა მან და მისმა პარტიამ, შესაბამისად ის დარტყმას აყენებს სწორედ ამ მისწრაფებას სახელმწიფოში. ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ დღეს და ნამდვილად არ ვთამაშობთ აქ იმას დახუჭობანას და დამალობანას არცერთ პარტიასთან. კაფიოთ და გაჭრილად ვამბობთ იმას, რომ დღეს ამ ერთი პარლამენტის წევრის, უმრავლესობის ერთი პარლამენტის წევრის პოზიცია მოვიდა წინააღმდეგობაში ხელისუფლების პოზიციასთან და ჩვენ ამიტომ გავაკრიტიკეთ ის. მეორე საკითხი და დიახ, ეხლა წარსულზე ლაპარაკი ჯერ ერთი ძალიან სასაცილოა და სამარცხვინოა ის, რომ ასეთი მდაბიო არგუმენტებით გავლილი თემებია ეს ბერძენიშვილების და წარსული და ასე შემდეგ. თუმცა მას კონკრეტული ბრალდება აქვს. სერიოზულად, რა კონკრეტული ბრალდება აქვს? რაზეც რამდენიმე წუთის წინ ისაუბრა. არა, უბრალოდ პასუხი მაინტერესებს. მან თქვა, თუმცა თუნდაც შეუძლიათ გვიჩივლონო, აპირებთ თუ არა რომ უჩივლოთ მას ასეთი ბრალდების გამო თუნდაც. მე არ ვაპირებ, ესე იგი, აი ძალიან ჩემი მცირე საეთერო და მნიშვნელოვანი დრო დავხარჯო ამ ასე ვთქვათ არასერიოზულ არგუმენტებზე და იმ წარსულზე, რომელიც უკვე ყველამ იცის და ნათელია და ძალზე სასაცილოა. კიდე ისა ძალიან მიამიტური მიდგომაა, როდესაც ჩხდება ჩვენი გამიჯვნა, ქალბატონი თინა ხიდაშელი და ძმები ბერძენიშვილები არიან თურმე და ამ დროს სხვა რესპუბლიკელები და მათ შორის დავით უსუფაშვილიც ვიქნებით მშვიდად და ვიწოდოთ უი თურმე ამათ ეხება და რესპუბლიკა ძალიან ცდებიან, როდესაც ესე ხედავენ რესპუბლიკურ პარტიას. რესპუბლიკური პარტიის პოზიციები ყოველთვის იყო სახელმწიფოებრივი პოზიციები და აქედან გამომდინარე იყო სწორედ ეს გუნდი შეკრული და დიახ, ყველა რესპუბლიკელი არის ერთ პოზიციაზე და ყველა რესპუბლიკელი მიიჩნევს, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპა და ნატო და სანამ ჩვენ გვაქვს ძალა, ხმის ამოღების შესაძლებლობა, ჩვენ ყველას შევებრძოლებით, ვინც ამ იდეის წინააღმდე გავა და ბრძოლაში. მართალია თქვენ ანონსი გაგვიკრიტიკეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა თქვენც თქვით, რომ ზოგადად რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგ, ანუ როგორც ჩანს, ზოგადად კოალიციაში არის დაპირისპირება. უბრალოდ ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. როგორ წარმოგიდგენიათ კოალიციაში?
როგორც წარმოგიდგენია ზოგადად კოალიციაში რესპუბლიკელების და მრეწველების ერთობა 2016 წლის არჩევნებისთვის, ანუ გოგი თოფაძესთან ერთად. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, შეიძლება ერთი წამი. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მე არ მიწვია, რომ ვინმე რესპუბლიკელების წინააღმდეგ წავიდა. მე ვამბობ, რომ ნიამიტურია დამოკიდებულება, როდესაც რესპუბლიკური პარტიის წევრებს მიჯინავ. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება კიდევ მრეწველებს, მე არ გამომიხატავს არც ერთი სიტუა პარტიის საწინააღმდეგოდ. პირიქით ბატონმა ზურაბ ყემალაძემ არაერთხელ მუდმივად აჟღერებს იმას, რომ მათი პარტია არის ევროპული კონკრეტულ შეკითხვას დაგისვამთ. თუ შეიძლება ერთი კიდე ერთი საკითხი თუ შეიძლება დამაზუსტებია. დიახ, ძალიან. თავისთავად მე მაქვს ესეთი პოზი, როდესაც ბატონი გოგი თოფაძე საუბრობს, თუნდაც ეფარება საგარეჯოს არჩევნებს, რომ უფრო მნიშვნელოვანი თემა გადაფაროს. და ის საუბრობს ძალიან მიამიტურად ასევე იმაზე, რომ მას, რა ქვია, როდესაც თინა ხიდაშელმა მიაყენა შეურაცხყოფა, მერე გამოიტანა სააშკარაოზე თურმე სისხლის სამართლის დანაშაულის ფაქტები, ანუ მისთვის პიროვნული შეურაცხყოფილა ყოფილა მთავარი და არა კანონის დაცვა. ცოტა სასაცილო ხომ არ არის მსგავსი ტიპის არგუმენტების მოსმენა პარლამენტის წევრისგან და ფრაქციის თავმჯდომარისგან? როგორ შეიძლება პირად წყენებზე ააგო კანონის დარღვევა არ დარღვევის საკითხი? თქვენი აზრით ეს არგუმენტია, რაც გოგი თოფაძემ ხო? კიდევ ერთხელ მეტყოლებს იმაზე, რომ დიახ, კანონიერად ჩატარებულ არჩევნებს, რომელიც რომის კანონიერება დაადასტურა სასამართლომ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა და ასე შემდეგ, მე კანონიერებას უსვამ ხალხს და არა შეფასებით მსჯელობებს, ამას ამოფარებული კამპანია საქართველოს, ასე ვთქვათ, ევროატლანტიკური მისწრაფების წინააღმდეგ ძალიან უსუსურია და რა თქმა უნდა წარუმატებლობისთვის არის განწირული. წარუმატებლობისთვის განწირული თქვით თქვენ გოგი თოფაძესთან ერთად წარმოგიდგენია თუ არა 2016 წლის არჩევნებში მონაწილეობა? თუ კი თქვათ ის იქნება ისევ კოალიციის რიგებში, თქვენი პოზიცია რა იქნება ამ შემთხვევაში თქვენი პარტიის? მე ამ წუთას მინდა გითხრათ, რომ მე იმედი მქონდა, რომ ბატონი გოგი ცოტა მაინც შეარბილებდა და შეცვლიდა საკუთარ პოზიციას, იმიტომ რომ დიახ, კოალიციის ინტერესებიდან გამომდინარე ის უნდა ხელმძღვანელობდეს ამ წუთას, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში კოალიციის ინტერესებს და სახელმწიფოებრივი ინტერესებს ვიცავთ. სამწუხაროდ ის ისევ იმავე პოზიციაზეა და ცდილობს რაღაცებს ამოეფაროს და თავად კოალიციის რეპუტაციას მიაყენოს ჩრდილი. მარტო მე არა ვარ ამ პოზიციაზე, მარტო რესპუბლიკური პარტია არ არის პოზიციაზე, ბატონმა გიავოსკიმ, ბატონმა კვაჭატირაძემ, ყველამ, რომლებიც არიან უდიდესი ფრაქციის უმრავლესობაში, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, ასევე უმრავლესობის თავმჯდომარე, განაცხადეს, რომ დიახ, მსგავსი განცხადებები აყენებს ეს ზიანს კოალიციის რეპუტაციას. ამიტომ ეს არ არის, მაშინ მაინტერესებს კონკრეტულად, რატომ დაარქვეს თქვენი პარტიის ლიდერებმა, ძმება ბერძენიშვილებმა, მიზან მიმართული ბრძოლა ხიდაშელის წინააღმდეგ თოფაძის ამ ბრალდებებს? ანუ რა კამპანიის ნაწილია ეს? იქნებ უფრო კონკრეტულად ამაზე პასუხი. კიდევ ერთხელ დამარცხვით ვიტყვი, რომ თინა ხიდაშენდლი არის საქართველოს მთავრობის წევრი, იმ მთავრობის, რომელსაც ნდობა გამოუცხადა დეკემბერში საქართველოს პარლამენტთან, რომელიც ხელმძღვანელი არის ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელმაც მიიჩნია, რომ თინა ხიდაშელი არის ის ადამიანი, რომელმაც ამ მთავრობაში უნდა უზრუნველყოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და პერსონალურად იმ ადამიანზე თავდასხმა, რომელიც წარმატებული ამ სფეროში. დღეს ჩვენ მივიღეთ ჯეიმს აპატურაის კომენტარი, რომელთაც მან თქვა, რომ საქართველო იქნება ნატოს წევრი. ოდესმე მოგისმენია მსგავსი მკაფიო განაცხადები, შესაბამისად თავდასხმა სწორედ იმ მინისტრზე, ასეთი არარგუმენტურებული არის თავდასხმა სახელმწიფოებრივ ინტერესებზე. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ესეთი ფორმით გამოვლენა საკუთარი პოზიციების არის ანტისახელმწიფოებრივი. მე მგონი ძალიან ნათლად და მკაფიოდ ულაპარაკობთ ჩვენს პოზიციებს და არვეფარებით არავითარ არარგუმენტირებულ და რაღაც ბუნდოვან მოსაზრებებს ჩვენი პოზიციების გახმოვანების დროს. ჩვენი პოზიცია თითქოს ახლა ბუნდოვანი იყო, ანუ რომ ფრთას წარმოადგენს გოგი თოფაძე? რუსულ ფრთას ხო არ წარმოადგენს თქვენი აზრით? მე არ ვაპირებ ამ ვის წარმოადგენს, ეს არ არის ამ წუთას ჩემი საქმე და არ არის ჩვენი საქმე. უმრავლესობამ უნდა იმსჯელოს იმაზე, რატომ ეწინააღმდეგება ის და თუ გააგრძელებს თუ არა უმრავლესობის პოზიციისადმი წინააღმდეგობის გაწევას, იმ ღირებულებებისადმი წინააღმდეგობის გაწევას, რასაც მან თავის როზე მოაწერა ხელი. და იცით რა, მის კომენტარებს რო უსმენდი, ახლა ესეთი ესა რა ქვია, ანდაზე გამახსენდა, ფიც იმწამს და ბოლო მაკვირებსო, მაგრამ მისი პოზიციები ზუსტად ემთხვევა პატრიოტთა ალიანსის გამოთქმულ პოზიციებს. ამიტომ შინაგანი ერთობა მას აშკარად იმ პოლიტიკურ ძალასთან აქვს, არავითარ მნიშვნელობა
არ აქვს. ეხლა ჩვენთვის იმას ის იმ პოლიტიკურ პარტიასთან გაერთიანება. თუმცა ამაზე შეკითხვა დაუსვით და ირმა ინაშვილიც იქნება ჩვენი სტუმარი და ამაზე ვკითხავთ. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, დაასრულეთ. მადლობთ თქვენ მოწვევისთვის, კარგით. არა. გისმენთ, შეგიძლიათ დაასრულოთ და შემდეგ დაგემშვიდობებით. არა, უბრალოდ მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში პატრიოტული ინტერესებიდან გამომდინარე საუბრობს თუ საიდან საუბრობს, მას შინაგანი ერთობა ნამდვილად აქვს ოპოზიციურ ძალასთან. ჩვენთვის ყველაზე მიუღებელ ოპოზიციურ ძალასთან და მიუღებელს გულისხმობს წმინდა პოლიტიკური გაგებით და არა ადამიანური გაგებით და შესაბამისად ის ამ კოალიციაში რო არის, ეს არის რეალურად პიროვნულად რო არის ამ კოალიციაში, ეს არის გაუგებარი თუ არა დანარჩენი პოზიციები, რაც გამოხატა აბსოლუტურად აქ პატრიოტისა და ალიანსის მიერ გაჟღერებული პოზიციების თანხმები. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს იყო დეპუტატი თამარ კორძაია ქუთაისის პარლამენტიდან პირდაპირ.